Alida Ninos khandakeba gaixsna adgilmonatsleobis shemdeg konstruktsia aghdga da Eshmakis borvlis mimdebare territoriaze damontajda. Gaxsnis tseremoniats motsol stumrebtan ertad tavad avtori daestro. Tamar Kvesitadze chatarebuli samushaobit kmaqopili darcha, tumtsa ar moitsona is rom khandakeba Eshmakis borvlis gverdit gantavsda. Avtorma imedi gamotkva rom samomavlod an khandakebas an panoramul borbals sheutsvlian adgils. Alida Ninos კონსტრუქციას მინის მოაჯირი გაუკეთა, რის შედეგადაც მექანიზმი აღარ არის დაფარული და გამჭვირვალეა. კვესიტაძის ნამუშევარის ადგილმონაცვლეობისთვის ბიუჯეტიდან 185.550 ლარი გამოიყო. ცირე ინციდენტი მოხდა მოიხსენებათ, ეს ცირე ინციდენტი არის აღმოფრილი და შესანიშნავ ადგილას შესანიშნავ განდაგება დაიდება. მოპირკეთდა როგორც ხედავთ გრანიტის ფილებით, ჩვეულებრივად გაუკეთდა სკამები და შეიფუთა მინი. ავტორის მოთხოვნას იყო მექანიზმი ჩანდეს და მე ვფიქრობ ძალიან ამაზე. ბედნიერი ვარ დამთავრდა და დადგა რა შეჭვე არ მეპარებოდა. რა ძალიან მიხარია. ძალიან გული მტკივა რომ საერთეს მოხდა. მაგრამ სასიამოვნო იყო იმ ხრივ რომ გავიგე რომ ამდენი გულშემატკივარი ყავდა ნამუშევარს, რამაც ძალიან გამახარა. რაც შეეხება ადგილს, მე მგონია კარგი ადგილია, ერთადერთი რაც არ ვფიქრობ რომ მარტო ჩემი აზრია ეს ეშმაკის ბორბალის გვერდით ხანდაკება ცოტათი ვეღარ გაიგებ ესეც ატრაქციონია თუ არა. მაგრამ იმედი მაქვს რომ ოდესმე ან ეშმაკის ბორბალი გადავა ან ხანდაკება და მე ვფიქრობ რომ ლამაზია. მე კი სხვა ადგილი მინდოდა მომწონდა პიონერთა პარკში, მაგრამ მე მგონი ესეც ძალიან ლამაზია. მე ვფიქრობ რომ სრულყოფილად არის აღდგენილი, რაც თავარია ხერხემალი არ იყო დაზიანებული, დაზიანდა ფირფიტები, რომელიც გამოიჭრა და ისევ გასწორდა და გაპრეალდა როგორც იყო